Ra obutxu savidet saseirnot. Khoda kargi bichia. Tsavedit khoda, tsavedit. Მოგესალმებით ყველას. დღეს ვიწყებ მოსამზადებელ გაკვეთილებს ვარჯიშისთვის. ხას უსმე ვარჯიშს კი არ ვიწყებ მოსამზადებელ გაკვეთილებს. ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს ჩაოლებრივი სეირნობით. ყოველდღე უმატებთ მანძილს და ხანგრძლივობას სეირნობის და ხოლო შემდეგ შეიძლება ამ ეტაპზე გადასვლა. Ახლა გავდივართ ქალაგარეთ სპეციალურად, რომ ძაღლი მიეჩვიოს უსორმასორო გზებს, ეს დაღმართია, აღმართია, ხრეშია, ბალახია თუ მიწაა და ასე შემდეგ. აი ესე გლამას ადგილას ამოვედით. Sunt aeria, da, și eu zic, iată, am zahli, au ușor, da, o acetă, ii, s-a ce guinda. Vici, ro, ar deva să vă mancă, nu sunt aha, nici mă uitim, da, e ha, da, nu știu. Mă uit, ho, da, bă, tamă, du. Tamă, du, ce vii, bici. Mă uit, ha. Opa, cargi, bici, e ho, da. Ახალი დაისეინოს გააკეთოს თავის საქმეები და მე უკვე დავიწყებთ. მიდი ხოდა, მიდი ირმინე ცოტა ხანი. აკეთე შენი საქმეები და დავიწყოთ. აბა წავედით. მოდი ხოდა, მოდი ხოდა, კარგი ბიჭია. მიდი ხოდა, მიდი. Წამო, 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 წამო. კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი. Წამოდი ხოდა, წამოდი ხოდა, კარგი ბიჭია, უხრა კაცია ხოდა, წამო, წამო, ჩემი ჭკვიანი ბიჭი. Კაცი. მიდი, კარგი ბიჭი ხოდა, კარგი ბიჭი, იმუშავე ხოდა, იმუშავე ჩემი ბიჭი. მიდი, ჩემი მგელი კაცი, მიდი. კარგი ბიჭი. უსად ნუჩხა რომ ყველაფერი ნელ-ნელა უნდა მოხდეს. ეს ჩაოლებრივი ადამიანის სიჩქარეა. 5-7 კილომეტრ საათში მიკავია, ეს ჩაოლებრივად ადამიანმა რომ იაროს, საათში გადის 5-7 კილომეტრ საათში. ხოდა, აი ეს ნელ-ნელა, ნელ-ნელა ამზადებს ხოლმე ვარჯიშისთვის, ყველაფერს თავის დრო აქვს და ნუსად მოგეჩქარებით. Ცოლე რა, კარგი ბიჭი ხარ ხოდა. ხოდა ვერ ხედავ, აბა გამოჩდი სათხარ. ო, კარგი ბიჭი. მაპატიეთ რომ ყველაფერი ქანაობს, მეც გამიგეთ, თან მანქანას ვატარებ, თან ტელეფონი მიკავია, თან ვიღებ, თან ძაღს უყურებ, თან გზას უყურებ და ასე შემდეგ. ვცდილობ ყველანაირად რომ დავიჭირო კადრი. მომავალში ყველაფერს გამოვასწორებთ.
Zamo khoda, zamo chemi kargi bichi, chota khashi davisone. Zamo di chemi bichi. Chota khani davisone, qarsa dar gochkareba. Vitse dagsa sholeba dasvenebis. Chemi bichi, chemi kargi bichi, davisona chota khani. Khoda kargi bichi. Davisona da tsavidet sakhshi. Modi chemi bici, modi. Khoda kargi biciye, imushave khoda, imushave. Davedit khoda. Davedit, midivar sakhshi, sakhshi kashagvelodeba khortsit. Midi khoda. Midi kargi bici, midi. Imushave khoda, khoda kargi biciye. Genatsuale, chemi lamazi bichi. Tsamo tsamo khoda. Khoda kargi bichi. Ertela chevisvenot. Kho khoda. Khoda davisvenot da davederot isev sakhshi. Ai zdagmati, ce au idee de acolo? Preistul zbuie opa, e ca tavol sahi, da uisu e neft, merem uisem, tavso, da ha si e greve, nu uisem, da ha sahi, fals. Chota khan ek nakhvar sat dasvenet mere miet tsali mere sajveli da ase she. Aba momova shekhvedrambe didi maloba ro. Tsert mi laikebt tsert chven arts da ase she. Ro khode gadmozro magashmidan gadmozro zaqvoroba. Ukh rakhma gak khoda genatsvale. Aba droebit momova shekhvedrambe.